მეორეტურის კენჭისყრის პროცესი მშვიდ გარემოში მიმდინარეობს ბათუმის ნომერ პირველ საარჩევნო უბანზე. უბანის შეფერხებების გარეშე 8 საათზე გაიხსნა პროცეს კომისიის წევრები. არასამთავრობო სექტორისა და პარტიების წარმომადგენლები დილიდან აკვირდებიან. დილის 9 საათისთვის აქ ერთი საჩივარი უკვე დაწერილი იყო. ავტორი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელია. იგი ამბობს, რომ საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე უბანზე თავისუფლად გადაადგილების და დაკვირვების საშუალებას უზღუდავდა. საზავარშენძე განმარტავს, რომ ამომრჩეული პირადობის ნამდვილობის შემოწმება სურდა. უბნის თავმჯდომარე კი აცხადებს, რომ დამკვირვებელი კომისიის წევრის მაგიდასთან კანონით დაშვებულზე ახლოს მისვლას ცდილობდა. საარჩევნო კოდექსის 51 მუხლში წერია, რომ დამკვირვებელს უფლება აქვს თავისნება გამოხატოს, ანუ გადაადგილების თავისუფლებას გულისხმობ და მე რაც შემეხება ან ჩემს ერთ-ერთ წარმომადგენელს, სამხედრო მოძრაობის ერთ-ერთ წარმომადგენელს, კომისიასთან ახლოს არ მივდივით, უბრალოდ ჩვენ გვაინტერესებდა ერთ-ერთი ამომრჩევლის პირადობა რამდენად იყო ნამდვილი. გადაადგილების თავისუფლება შეგვიზღუდა, ამას მიეცა სისტემატიური ხასიათი, რის გამოც მეძულებელი გავხდით დამეწერა საჩივარი. დამკვირვებელი იყო რეგისტრატორთან, კომისიის წევრთან მისული ძალიან ახლოს და რეალურად კანონმდებლობითაც არ შეიძლება და ხელსასუშლი და შესაბამისად მე მიუთითე, რომ მას ორი კანონის შესაბამისად ბუნებრივია, რომ 2 მეტრამდე დაშორებული იყო კომისიის წევრს და შესაბამისად დაკვირვებოდა კანონის ჩარჩოებში. შესაბამისად მან დაწერა საჩივარი, რომ თითქოს მიუშლიდი გადაადგილებაში ხელს. ინციდენტი არ მომხდარა, უბრალოდ მიუთითე და დასრულდა ამით ყველაფერი. ხმის მიცემის და კენჭისყრის პროცედურებისთვის ყველა წინაპირობა, რაც არის საჭირო საარჩევნო ადმინისტრაციის მხრიდან, არის მზაობაში. მე მაქვს მოლოდინი, რომ ყველა უბანზე, რომელიც არის აჭარაში დღეს არჩევნებისთვის, საათი იქნება ძალიან მშვიდობიანი და თავისუფალი არჩევნების ჩატარებისთვის ყველა წინაპირობა დაცული. ყველგან ველოდებით, რომ იქნება აქტიურობაც.